საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს უნდა ვისაუბროთ იაკობ გოგებაშვილის პუბლიცისტურ წერილზე რანი ვიყავით გუშინ. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ და ეს დიდი ჭეშმარიტების აღმოჩენა არ იქნება. ყოველთვის ჯობს ტექსტი წაიკითხო თავიდან. ამჯერად ჩვენ დავარღვიოთ ეს კანონზომიერება და წავიკითხოთ ბოლო ორი აბზაცი შესავალშივე, აი ამ წერილისა. იაკობ გოგებაშვილი კითხულობს: ვისი აზრი გამართლდა? კურთხეულის ალექსანდრე პირველისა, რომელიც საქართველოს ბედნიერებისათვის შინაურს თვითმართველობას რაცხდა საჭიროდ, თუ კნორინგისა, ციციანოვისა და სხვა სამხედრო გენერლებისა, რომელნიც ამტკიცებდნენ, რომ ყველას ისასჯობს საქართველო უბრალო გუბერნიად გადავაქციოთო. მოკლედ რომ თქვათ, აქ ლაპარაკი ასეთ საკითხს ეხება: რამდენად ღირსია ჩვენი ქვეყანა საქართველო, ჰქონდეს თავისუფლება, ააგოს თავისი შეხედულების შესაბამისი პრინციპების მიხედვით საკუთარი სახელმწიფო, და თუ ღირსი არ არის, მაშინ რა არის ამის მიზეზი? რა თქმა უნდა, მწვავე კითხვა იყო მაშინაც, როდესაც ამ საკითხს ეხებოდა იაკობ გოგებაშვილი. უნდა გითხრათ, რომ პირველად ეს წერილი გამოქვეყნდა 1891 წელს გაზეთ „დროებაში“. მაშინ ერქვა სხვა სახელი, ზოგიერთი შენიშვნები. იმავე წელს უფრო ვრცელი სახით დაიბეჭდა ჟურნალ „ივერიაში“. ეს ჟურნალი მოგეხსენებათ, ილიას სახელს უკავშირდება და ის სწორედ მაშინ ეწოდა „რანი ვიყავით გუშინ“. 1892 წელს კი ცალკე წიგნად გამოვიდა და ეს ყველაფერი მეტყველებს იმას, რომ ჩვენი მაშინდელი საზოგადოება დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ამ პუბლიცისტურ წერილს, თვლიდა მას ერთგვარ გზამკვლევად საქართველოს პერსპექტივის გასააზრებლად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავიაზროთ, რას დაეფუძნა იაკობ გოგებაშვილი, როდესაც ამ წერილს წერდა. ის თვითონ აცხადებს, თავად აღნიშნავს, რომ ამ წერილის, ციტატას გიკითხავთ, „მახლობელ მიზეზად და ერთ უმთავრეს წყაროდ გახდა საქართველოს უკანასკნელი მეფის გიორგი მეცამეტის ცხოვრების აღწერა“. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ტკივნეულია ჩვენთვის ქართველებისთვის აი ამ რამდენიმე სიტყვის ერთად წარმოთქმა: „საქართველოს უკანასკნელი მეფის“, რასაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის მიერ დამოუკიდებლობის დაკარგვა და რუსეთის სახელმწიფოს მიერ მისი გადაყლაპვა 1801 წელს. ბუნებრივია, რომ ამ თემას როცა ეხებოდნენ გონიერნი ქართველნი, ყოველთვის ფიქრდებოდნენ იმაზე, რამ გამოიწვია ეს საშინელი მოვლენა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ნებისმიერი ქვეყნისთვის დამოუკიდებლობის დაკარგვა ცხადია ტრაგედიის ტოლფასია. დასაწყისშივე უნდა ვთქვათ, რომ იაკობ გოგებაშვილი ამ წერილში იცავს და გამოხატავს შესანიშნავ ქართულ ტრადიციას ისტორიის ობიექტური ხედვისა. თუმცა სინანულით უნდა აღვნიშნოთ, რომ არც მანამდე და არც შემდეგ ეს არ ყოფილა ერთადერთი გზა ქართველი ისტორიეებისა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენი მეცნიერები, ისტორიკოსები, ადამიანები უბრალოდ, მნიშვნელოვანი ადამიანები, რომლებიც აფასებდნენ საქართველოს ისტორიას, კონიუნქტურას ან სხვა რამე ასეთ გარემოებას უწევდნენ ხოლმე ანგარის და მთლად პირნათლად და ობიექტურად, პრინციპულად ვერ აფასებდნენ იმას, რაც მოხდა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, მათ უჭირდათ გააზრება პროცესების, სწორი მართებული შეფასება ამ პროცესების და განჭრეტა მომავლისა. თავისთავად ცხადია, რომ ეს ყველაფერი ძალიან სერიოზულ პრობლემებს ბადებდა და ეს კიდევ უფრო ამძაფრებდა მომდევნო თაობების სურვილს, რომ ობიექტური ხედვა ისტორიისა ყოფილიყო ერთადერთი საზომი ქართველი კაცის, რომელიც
განჭორეთ და თავის წარსულს აწყოსა და მომავალს. სხვათა შორის, ეს ობიექტური ხედვა ისტორიისა ძალიან ძლიერი განცდა იყო საქართველოში მამული შვილებისა. მე შემიძლია დავასახელო და შევიხსენო თქვენთან ერთად იოანე საბანისძე მაგალითად თავისი შესანიშნავი მსჯელობით აბოს წამებაში თუ რანი ვართ ქართველნი და რა გჭირს ისტორიის იმ ეტაპზე. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ გიორგი ათონელი, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ჟამთა აღმწერელი შესანიშნავი ისტორიკოსი მე-14 საუკუნისა, რომელმაც დაგვიტოვა 100-წლოვანი მატიანე, სადაც აღწერილია მონღოლთა ბატონობა საქართველოში და ძალიან პრინციპულად არის შეფასებული მაშინდელი მოვლენები. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ სულხან საბა ორბელიანი, დავით გურამიშვილი, რომელმაც მართლის თქმის პრინციპი დაამკვიდრა ქართულ ლიტერატურაში, უფრო მოგვიანებით კი ილია ჭავჭავაძე, რა თქმა უნდა, და არჩილ ჯორჯაძე მე-20 საუკუნის დასაწყისში. რასაკვირველია, ეს შესანიშნავი ტრადიცია იყო და იაკობ გოგებაშვილი არის ღირსეული წარმომადგენელი ამ ტრადიციისა, ქართული ფიქრის ამ შესანიშნავი გამოვლინებისა. დასაწყისში ამ წერილისა იაკობი მოკლედ ლაპარაკობს საქართველოს სავალალო მდგომარეობაზე მე-19 საუკუნის 80-იანი წლებისთვის. მოდი წავიკითხოთ ეს ნაწილი. ქართველების შესუსტება, გულის გატეხა, ჩამორჩენა ამჟამად შეადგენს იმისთანა აშკარა მოვლენას, იმისთანა ცხად ჭეშმარიტებას, რომელსაც ბევრად თუ ცოტად ყველა გრძნობს, ყველა ამჩნევს, არამც თუ განათლებული, არამედ უკანასკნელი უმეცარიც. ახლა იაკობი ბუნებრივია კითხვას სვამს. კი, მაგრამ რამ გამოიწვია ეს ასეთი საარაკო უკან დახევა მთელი ქვეყნისა, მთელი ერისა? ბევრნი თუ არა ზოგიერთნი მაინც ამ უკან დახევის, უკან წასვლის მიზეს ეძებენ იმ მდგომარეობაში, რომელშიაც იყო ჩავარდნილი საქართველო წარსული საუკუნის დამლევს. იაკობი გულისხმობს მე-18 საუკუნის უკანასკნელ წლებს. და მერე ასკვნის: ჩვენი აზრით ამ გვარის სჯა სრულიად უსაფუძვლოა და დიდ შეცდომილებას შეადგენს. ეს შეცდომილება დიდად მავნებელია ჩვენთვის ორი მხრით. ჯერ ერთი ესა, რომ მაძიებელს უბნებს გზასა და სენის მიზეს უჩვენებს სრულიად სხვა დროში და სხვა ადგილას და ამითი ნამდვილი მიზეზის გამოკვლევას, პოვნას და მოსპობას უშლის. მეორე მხრით იმითია ცუდი, რომ სრულიად ახალს მოსარჩენს სენს, რაცხს, ანუ მიიჩნევს ძველ სენად, სთვლის დიდი ხნის სევდად, ქრონიკულ სთვისებას აწერს მას და განკურნების იმედს თითქმის სრულიად უკარგავს მამულიშვილსა. შესანიშნავი მსჯელობა ანალიზის თვალსაზრისითაც და შეფასების თვალსაზრისითაც. მთელი წერილი არის აი ამ შეფასების ერთგვარი ილუსტრაცია, ერთგვარი დასაბუთება და უნდა გითხრათ, რომ იაკობ გოგებაშვილს ამ ტიპის არგუმენტების წარმოდგენის თვალსაზრისის მართლაც ბადალი არ ხავს. პირველ რიგში ის იკვლევს, საიდან წარმოიშვა ასეთი მიდგომა, ასეთი შეცდომა და გვეუბნება: უმეტესნაწილად იქიდან, რომ ჩვენი სამეფოს სახლის, ბაგრატიონთა გვარის დაწვრილმანებას, გააფუქსავატებას და დაუძლურებას მიაწერენ მთელ ერსა. გადააქვთ მთელ ხალხზე და კერძოდ წყლულს რაცხვენ საზოგადო სენად. მაგრამ ისტორიული უტყუარი ფაქტები ამ დასკვნის წინააღმდეგ ღაღადებენ. მართლაც შესანიშნავი პრინციპულობით წარმოგვიდგენს იაკობ გოგებაშვილი იმ დაცემას, რაც განიცადა ბაგრატიონთა დინასტიამ მე-18 საუკუნის მიწურულს. ის არ ფარავს არაფერს, პრინციპულად ლაპარაკობს ამ საკითხზე, თუმცა უკვე გაგვაფრთხილა, რომ ერის ერთი ნაწილის, თუნდაც წარჩინებული ნაწილის პრობლემა, დაქვეითება, თუნდაც დაცემა არ ნიშნავს და არ გამოხატავს მთელი ერის ცხოვრებას. ეს არის შეუძლებელი ამგვარი განზოგადება გოგებაშვილის აზრით და ლოგიკის მიხედვითაც სრულიად დაუშვებელია. ნახეთ, როგორ წარმოგვიჩენს აი ამ გადაგვარებას
ქართული სამეფო დინასტიისა. მართალია თვით მეფე ერეკლე საუკეთესო წარმომადგენელი ვახტანგ მეექვსის შემდეგ ბაგრატიონთა გვარისა მე-18 საუკუნეში წინაღუდგა დასავლეთის და აღმოსავლეთის საქართველოს შეერთებას. ამაზე შესაძლოა ჩვენ კიდევ ვქონდეს საუბარი ამ წერილის მიხედვით. რომელსაც ერთ პირად და მხნეთ თხოულობდნენ იმერნი და ამერნი და ქვეყნის საუბედურო ჩაშალა ეს ბრძნული წადილი ერისა იმ ეგოისტურ წვრილმანი მიზეზის გამო რომ თავის შვილიშვილისთვის არ ეწყენინებინა და არ მოეკლო იმერეთის ტახტზე ფარფაშობა. ისიც ჭეშმარიტია რომ თვით მემკვიდრემ საქართველოს ტახტისამ გიორგიმ უბრალო უსიამოვნებისა გამო მამასთან საშინელი განსაცდელი ჟამს არ მოაშველა ერეკლეს ქიზიყიდან ჯარი სპარსელების წინააღმდეგ და შეიქმნა მიზეზი თავისი ქვეყნის აოხრების აღამახმად ხანისაგან. აგრეთვე ცნობილია ბევრისათვის ისიც, რომ გიორგი მეფე თითქმის მთელ თავის დროს ატარებდა ერთის მხრით ზაქის ხორცით შექცევაში და მეორე მხრით ხატების მთხევაში და ბერულ ჩხირკედელეობაში მაშინ, როდესაც ყოველის მხრით მის სამეფოს მრავალი მტერი აქეთ-იქიდან უწყვეტდა ილაჩსა, გლეჯდა და აოხრებდა, ისიც ნამდვილია, რომ მემკვიდრე გიორგი მეფისა, დავით, გენერალ ლეიტენანტი რუსის ჯარისა, იმის მაგირად, რომ არეულს და აღშფოთებულს ქვეყანას პატრონად აშჩენოდა, თავის რეგენტობის უფლებას წვრილმან პიროვან ჯავრის ამოსაყრელად ხმარობდა და საპყრობილეში ხრიდა შორს გამჭრეტელს მამულის შვილებს, რომელნიც კარგად ხედავდნენ, რომ ის უგუნურ ესავსავით ოსპის შეჭამაძე ცვლიდა თავის უფლებასა და ღუპავდა ქვეყანას. ბოლოს ისიც ბევრს აქვს შეტყობილი, რომ სამეფოს სახლის წევრნი საუბოდოროდ ქვეყნისა მეტად გამრავლებულნი ერთმანეთის მტრობაში, ჯიბრში და ქვეყნის ღალატში ირთმევდნენ სულსა, შემოჰყავდათ საქართველოში მისი მოსისხლე მტრები, აქელვინებდნენ მას და მოკლებულნი იყვნენ საზოგადო სიკეთეზეთ და ინტერესებზეთ ზრუნვასა, საპოლიტიკო აზრებსა და წადილებს. ყველა ეს ფაქტი და მრავალნი მათ გვარნის სრულ შეშმარიტებას შეადგენენ, ამბობს იაკობ გოგებაშვილი. მაგრამ ყველა ეს რას ამტკიცებს? და ის აგრძელებს ამ აზრს, რომ არ შეიძლება ასეთი კონკრეტული ფაქტები განავრცო და განაზოგადო მთელი ერის ცხოვრებაზე. და ის შემდგომ აბზაც იწყებს სიტყვებით: სრულიად სხვა სურათს, სხვა სანახავს წარმოადგენდა თვით საქართველოს ერი. და ძალიან საინტერესო ანალიზს გვთავაზობს ამ მიმართულებით. პირველ რიგში, მე მინდა რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო ის არგუმენტები, რითაც იაკობ გოგებაშვილი ადასტურებს სიჯანსაღეს ქართველი ხალხისა და მის უფლებას მომავლის პერსპექტივაზე. იაკობი ამბობს: ათასი გარეგანი გასაჭირიდან საქართველომ ისე დაახწია თავი, რომ სახელმწიფო არ აიღო არც შინაგანი, არც გარეგანი ვალი, რაც მართლა ძალიან იშვიათი შემთხვევაა თუნდაც იმდროინდელ მსოფლიოში. ხალხშიც კი კერძო ვალი არ არსებობდაო, თითქმის არ არსებობდაო, ამბობს იაკობი. ძველებური დოვლათი, როგორც იაკობი ამბობს, ნატრის საგან შეადგენს ხალხში დღესაცო. ყველაფერი ძალიან იაფი იყო, ამბობს იაკობი, რადგან ადგილზევე იწარმოებოდა და იქმნებოდა და ძალიან განვითარებული ყოფილა ამქრობა, ხელოსნობა და ასე შემდეგ. გაჰყავდათ არხები, იმოწმებს ვახტანგ მეექვსის საფლავის ქვაზე წარწერას: ქსნის რუი ხუნანს წავიღე, გაღმითაც მორწყე ველანი, მაშავრის რუ ტბას შევრიე, შიგთევზი ჩავსვი ყველანი და ასე შემდეგ. შემდეგ აგრძელებს, რომ ქვითკირის ნასახლარები, ნადარბაზევები, ქვითკირის ვეებერთელა ციხეები, აგებულნი წარსული საუკუნის მეორე ნახევარში, ამტკიცებენო, რომ ხალხი შემძლებელი იყო და კარგს მდგომარეობას შეჩვეული. აი ასეთი ადამიანები ცხოვრობდნენ იმდროინდელ საქართველოში. და ამის დასტურად მოჰყავს მოგზაურ დელაპორტის, რომელმაც საქართველო მოიარა 1768 წელს
სიტყვები. საქართველო არის ქვეყანა, გიგითხავთ დელაპორტის ციტატას. სადაც მეტის მეტი სიამოვნებით ცხოვრობენ, თუმცა იაფათკი ისმენ ამ სიამოვნებასა. ეს ქვეყანა სავსეა პურით, ბაღეულობით და ხილით. აქაური პური და ხორცი მეტად გემრიელია. ღვინო მოჰყავთ ძალიან კარგი და ქართველებს მასში ვერავინ შეედრება. ქალები საქართველოში ისეთი მშვენიერები, ისეთი ლამაზები არიან, რომ განუცვიფრებლად მე მათ ვერ შევხედავდი. მამაკაცები არიან ამაყნი და ამპარტავანნი. თუ კარგად გავშინჯავთ, არაერთს მსგავსებას ვიპოვნით ქართველთა და ფრანციელთა შორის. ამბობს ეს მოგზაური. ახლა ძალიან საინტერესოა, რას აბრალებს ბრჭყალებში ეს სიტყვა. იაკობი ამგვარი ცხოვრების წეს, ამგვარ დოვლაც ქართველებისას. და ის ასახელებს სამ უმთავრეს მიზეს. ძალიან საინტერესოა ამ მიზეზების ჩამონათვალი. მე მინდა წაგიკითხოთ პირდაპირ ციტატა იაკობის ამ მსჯელობიდან. ყველა ეს სიკეთე იყო შედეგი უმთავრესად სამი სასარგებლო სამეფო დაწესებულებისა. ჩვენი სახელმწიფო სრულიად მოშორებული იყო სამ უმთავრეს სენსა, სამს მრავალთავიან სვავსა, რომელიც ყველგან ხალხის დოვლად ჩანთქავენ, ყლაპავენ, აღარიბებენ ერსა და პირში სულსა ხუთავენ. მე ვამბობო, დაგვირდით ამას, ბურჟუაზიაზეთ, ბიუროკრატიაზეთ და სამუდამო ჯარზეთ. და შემდეგ განმარტავს, რას გულისხმობს. ვაჭარი მაშინ ჩვენში ბურჟუად, ხალხის სისხლის მსმელ წურბელად ვერ გადაიქცეოდა, რადგანაც ეშინოდა დაიარაღებულის ხალხისა და თავის მხეცურ სიხარბეს თვითონვე ლაგამსა სდებდა. სამართალი ჩვენში იყო სიტყვიერი და საქვეყნო. მისი წარმოება მიყვანილი იყო უკანასკნელ სიმარტივენდე. კანცელარიას ურიცხვს ჩინოვნიკების ორკეთ სამკეციან ჯამაგირს ისე ვიყავით მოკლებულნი, როგორც ყურძნის ნაცარსა. სამშობლოს მტერთაგან იცავდა საერო მილიცია, რომელიც მშვიდობიანობის დროს თავისი გამრჯელი მარჯვენით სიმდიდრეს იძენდა და ლაშქრობის დროს ხმალს აელვარებდა. ამიტომ სახელმწიფო ხარჯი იყო ისეთი მცირედი, რომ გლეხი მის გადახდას ვერც კი იტყობდა. თამამად შეიძლება თქვას კაცმა, რომ რა ჩვენში გლეხობა მარტო ორლოვსკის გუბერნატორობის დროს გაიღო ხარჯი, იმოდენა იმას არ გამორთმევია თელის მეთვრამეტე საუკუნის განმავლობაში. და მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ მსჯელობის შემდეგ ჩვენთვის ცხადი ხდება, რომ ქართველი კაცი იმდენად ნაკლებ გადასახადებს იხდიდა სახელმწიფო მანქანის შესანახად, რომ თავისი დოვლათი სავსებით ყოფნიდა იმისათვის, რომ საკმაოდ კარგად და ხანდახან ბედნიერადაც ეცხოვრა. ამის შემდეგ წერილში არის მართლაც შესანიშნავად გაანალიზებული ის მომენტები, რამაც განაპირობა უდიდესი უბედურება საქართველოსი, რამაც განაპირობა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს უკან დახევა და ბოლოს თავისუფლების დაკარგვაც. ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ მეორე ნაწილში, რომელშიც შევეხებით დასკვნით დებულებებს იაკობ გოგებაშვილის წერილისა, რანი ვიყავით გუშინ.